გამარჯობა მეგობრებო, დღეს გვექნება საუბარი WZ-111-14-ზე, ჩინური მეცხრე დონის ძიმე ტანკი, რომელიც დიდი ხანია თქვენ ამ ტანკს ჩემ სტრიმებზე ხედავთ და დიდი ხანია მქონდა მცდელობა სამი ნიშნულის აღების, როგორც იქნა ავიღე ბოლო სტრიმზეც. გახსოვთ, რომ როგორც კი მიუახლოვდი იქ რაღაც 94 ნახევარზე რო ვიყავი, ეგრევე ხელის შემშელები გამომიჩდნენ. იყო ასევე ძველი სტრიმი, სადაც ანალოგიურად სტრიმზე ვცდილობდი უკვე მთელი სტრიმი იყო, ანუ მიძღვნილი ეს სამი ნიშნულის აღებას, და იქაც უკვე როცა ეს დაახლოებით 94 ნახევარზე ვიყავი, იქაც ხელის შემშელი გამომიჩდა, რომელიც მაწვებოდა, არ მაცლიდა თამაში და დაახლოებით წელიწად ნახევრის შემდეგ იგივე ანალოგიური სიტუაცია განმეორდა. სტრიმზე იყო ეს ყოველივე ორი შემთხვევა. ახლა კი უკვე მარტო თამაშობდი ჩემთვის ვიდაც მანად. რაც შეეხება ზასტავა, არის ახალი რუკა, რომელიც პრინციპში ქალაქის ნაწილი არ ვიცი კარგად, და ამიტომ ცოტა თავიდან არ ვიცოდი რა პოზიცია ამეღო, პლუსის რომ მეათეებთან ერთად ვარ, მეათეების წინააღმდეგ ვარ, და არ ვიცოდი ვინ მოვიდოდა, ამიტომ შეიძლებოდა მოსულიყო 60 სტეპი და ზუსტ ველოდი რომ თავიდან 60 სტეპი მოვიდოდა, კრანი გასაგებია რომ ცენტრით და ითამაშებდა იქ ლულის დახრის ხარჯზე, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული არ ვიყავი ამაში. და წამოვედი ცოტა ფრთხილად. მეორე მხარე, რაც შეეხება იქ ზუბუქი საშუალო ტანკების მიმართულებას, ის მხარე მეტნაკლებად კარგად ვიცი შედარებით, მაგრამ აი ეს ქალაქი სულ აი მეორეჯერ ვიყავი ტანკით, მძიმე ტანკით, საერთოდ ამ რუკაზე ქალაქში ვიყავი მეორეჯერ. და ვცდილობ რა რაღაცა პოზიციები ვიპო. ამასობაში დავინახე რომ ჩვენი კონკერორი 60 ტეპემ უცებ გარაშა. მე ხედავთ ბაგია ეს რეპლეის სილუეტს ხანაერ დაჩვენებს 60 ტეპესი. მე მგონი ბაბახა სილუეტს აჩვენებს კი ბატონო. და აქ გადავარჩინე კონკერორი საიკიოს კარი შეღებას და ჯერჯერობით ცოცხალიც რჩება. ანუ ახლა ცენტრში ძირთადი ბრძოლა ცენტრში მიდის, მაგრამ აი ლულის დახრა არ ყოფნის, ამიტომ ვერაფერს ვერ შვები, ისეთ ვერ ვეთამაშები, ვერ ვესვრი. პლუს ის რომ ვიცი რომ რაღაცა ძალიან ცოტა მაგ დარჩენილი, 94 და 9 მქონდა ბრძოლაში რომ შევდიოდი, და აი ძალიან არ მინდოდა ბრძოლის გაფუჭება მეათეებთან. ნუ არ არის დიდი პლუსია მეათეებთან, და პლუსის რომ რუკის ეს ნაწილი ცუდად ვიცი. ახლა ველოდები პროჯექტოს, არ მინდა გასვლა პროჯექტოზე, იმიტომ რომ ცენტრში კრანია ხედავთ და პროჯექტო ბარავით არ ეგ ვეზე გამოდის, ჩქარო ვესვრი და არი ხვიტება. ახა ისე ვცდილობ რომ ვეზე კარგი ლუკმა კარგად დგას და შეიძლება გახვრეტვა. ნუ ტანკი პრინციპში ყველანაირად კარგი ტანკია, ერთადერთი სუსტი მხარე რაც არის, ეს არის ლულის დახრა, სუსტი ლულის დახრა აქ, ამიტომ აი რელიეფზე თამაში ჭირს. აქ გამოვიდა ფაზა უყურადღებოდ, მაგრამ მიავაცილე. კონკერორს ახლა პანტერა შემოუვარდა, ისე ვცდილობ რომ ვიხსნა, მაგრამ ვერა, უკვე ვეღარ მოვახერხებ. პროჯექტო 94 დამხდა, მაგრამ მეც კარგად დავახვედრი აქედან, არ დავაკელი. აი ბოლოს ვესროლი, მაგრამ უკვე ალფა აღარ გამივიდა. დავტოვე ესენია ქალაქში ორი შოტნი ტანკი, რადგანაც
ზემოდან გადასვლა უკვე ჩემთვის ის იქნება ცოტა სარისკო იქნებოდა და ვეზეს ვესვი 519-ზე ტანკს ძალიან კარგი ხრეტა აქვს 340 კუმულატივებით 490 ალფა ამ ყველაფერი რიგზე აქვს ნუ ისე მეტნაკლებად ჯავშანსაც არ აუშავს მაგრამ რა თქმა უნდა მხოლოდ ისე ალფიდან და ხრეტიდან სათამაშო ტანკია აქ უკვე მე ვითამაშე თუდად რატომღაც პროჯექტოსგან თუდად გავედი და უაზროდ მივიღე შოტი და მე უკვე ხვდები რომ რეალური შანსი მაქვს სამი ნიშნულის აღების და აი გავჩერდი აღავჩქარობ რომ თავარი ახლა 1-2 გასროლა გავაკეთო და 100%-იანი გარანტირებული სამი ნიშნული მექნება აქ მიჩვენებდა მოდი ანუ რეპლეიში მოდი არ ჩანს მაგრამ ნიშნულის მოდი მიჩვენებს რომ 95 და 008 არის რა და ამიტომ ვფიქრობ იმიტომ რომ შეიძლება ცოტა ცდებოდეს ეს მოდი და ზუსტად არ მიჩვენოს და ეს ბრძოლა რომ კიდე გამფუჭებოდა და კიდე ვერ ამეღო ნამდვილად აიხნით დამეკარგებოდა თამაშის სურვილი ამ ტანკზე ასე პერიოდულად დამეკარგება მე ისე დამიბრუნდება და ასე აქ ფაზა რაღაცა ცდილობს ხედავთ აი წვალობს გამოვიდა და აი უკვე კარგად მივეცი 459-ზე და აქ უკვე გასაგები ხდება რომ როგორც იქნა და დადგა ის დრო და ის შემთხვევა როცა ეს ანჯული სამი ნიშნული მეღირს ამ ტანკზე არ განათებულა სუასი პიემი და კონვეი პლუს ახლა მათგანაც სამი ნიშნული განაღდებული მაქვს ისიც მომინდა რომ ბარემ ბრძოლა მოვიგოს ხო მაგრამ ნუ ახ უკვე ისეთი ანგარიშია რომ ამ ბრძოლას არ წავაგებთ პლუს ახლა მერე ისიც მომინდა რომ ცოცხალი დარჩენილიყავი და მოკლედ ყველაფერი ერთად ხო იცი მადა ჯამაში მოდისო თუ როგორც არის. ხო და მეც ასე გამეხსნა მადა, მაგრამ უკვე აქ არაფერზე აღარ მიმიწვდება ხელი. კონვეისაც მოკლავენ და მოკლედ ასფაზაც მოკლეს და კონვეისაც მიაყოლებენ. აღარ მოხერხდება რომ კიდე ერთი შოტი მოახერხო. აი ასე დამთავრდა ეს ბრძოლა და ახლა მოდით საბოლოო შედეგებზე გადავიდეთ. აი ხედავთ რა და როგორ იყო 4398 ვისროლე ამ ბრძოლაში მთლიანობაში ბოლო ალბათ სადღაც ერთ 50-60 ბრძოლაში მქონდა 2900-მდე ნასროლი 2900-ი მქონდა საშუალო ზიანი 2900-მდე და ნუ პლუს განათება მთლიანობაში რომ სამი ნიშნული აიღო ამ ტანკზე საჭიროა აი ზედა მარჯვენა კუთხეში ხედავთ იქ მოდი აჩვენებს 3167-ია საჭირო ჯამური განათებული ნასროლი და სადღაც ის 200 ერთეული უკვე განათებულში წავიდა ну цалсахад рекомендация ам танкс ყველას გირჩევთ ზგავსი ტიპის ტანკები ვისაც მოგწონთ ძალიან კარგი ტანკია ერთ-ერთი მინუსი კიდე ერთხელ დაუბრუნდები რომ აქ მხოლოდ ნულის დახრა აქვს -5 და ეს -5 საკმაოდ ისეთი არასასიამოვნო მომენტია ზოგიერთ შემთხვევაში დანარჩენი ჯავშანია და ასე შემდეგ ყველაფერი ასატანი აქვს ნორმალური აქვს ანუ არ დაიწუნება დღეს ამით დაგემშვიდობებით ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის დროებით მომავალ შეხვედრამდე